მოვიდა ამ ციხთან ეს უსაქმური ჭრიჭინა. თუ არავთები ჭრიჭინა არ მოხსოს. ო, იქნება. მოვიდა და ეხლა ამ ციყმა ციფიქრა რომ სტუმარი მოვიდა და მოდი გადავდეთ ჩემ საქმეს ცოტა ხნითო და არადა სადღაც შორს იყო წასული მოიტანა თავისი შვილებისთვის თხილი რაღაცეები მოკლედ მოაგროვა სურსათი სანოვაგე მოვიდა ეს უსაქმური წრიწინა და დაუსდა და ელაპარაკება რაღაცას ამ ციხს ეხლა ძალიან ბევრი საქმე აქვს მაგრამ რა ქნას ვერ ეუბნება სტუმარს რომ მოდი დავანებოთ მაგაზე თავის და საქმეს მივხედოთ ვერ ეუბნება ამ დროს მოვიდა ბავშვებო ერთი ძალიან გაჭირებული თაგვი რომელსაც კბილის ტკიოდა და უთხრა რომ მე ვერ წავედიო საჭმლის მოსატანათო ჩემი შვილებისთვისო და იქნებაო ცოტა მასეს ხო შენო და მე ცოტა ხანში ისევ დაგიბრუნებ და ეს რო გაიგო ამ და ციყმა უთხრა რატომაც არ გასესხებო გამოიტანა და მისცა რომ წაიღო თავისი შვილებისთვის და ეს რო ამ წიწინამ დაინახა უთხრა განანძღა მოკლედ ეს ჩვენი პატარა თაგვი და უთხრა რომ ჩვენო მოკლედო არა თაგვმა კი არ უთხრა წიწინამ უთხრა ამდენი უწალიო მისი შორიდან მოუტანიაო და შენ დიდი ამას ართმევ, აბა როგორ შეიძლება ეგეთი საქმის გაკეთება? შენო ქურდი ხარო თუ რაღაც მოკლედ ლანძღავს ეს რაღაცებს ეუბნებ. და თაგვმა უთხრა რომ მეო ქურდი კი არა ვარო, მაგრამ შენო ყაჩაღი ხარო. რატო ვარო ყაჩაღიო? რატო და ეხლა დაფიქრდიო? მე რაც გამოვართიო იმ ციხსო, შემიძლია რომ ის თხილი უკან დაუბრუნო. მაგრამ შენ რო ზიხარ და მთელი დღე რო ელაპარაკებიო მაგასო და ამდენი დრო წაართიო აბა ეგ დრო დაუბრუნე უკან ხოდა არი თუ არა მართლა წაჭავი ეს წრიჭინა ციხ წაართო ისეთი რაღაცა რასაც ვერასოდეს ვეღარ დაუბრუნებ დროს ვერასოდეს ვერ დაუბრუნებ აი მაგალითად დღეს არის 2023 წლის 27 მარტი აი დავშა დღეს მოვიდა ვიღაცა და მთელი დღე დაგვაკარგვინა არაფერში. აი ტყუი ლაპარაკი, სახში ხარ, საქმეს აკეთებ, მოვიდა ვიღაცა და არაფრის გამო, საქმე რო ქონდეს, მაგაზე კი არა ელაპარაკი. არაფრის გამო გელაპარაკებო და მოკლედ დრო დაგაკარგო. 2027 წლის 27 მარტი, როდის მე დაბრუნდება? არა. ვერ დაბრუნდება. დროს ვერ დაიჭე, დრო მიდის და უკან არ აბრუნდება როგორც ერთ სიმღერაში დრო უკან არ ბრუნდება ერთადერთი რამე რასაც უკან ვერ დააბრუნებ დაკარგოს აი ეს არის დრო შეიძლება ადამიანმა თანხა ფული დაკარგოს მაგრამ ისევ იშრომოს და ისევ ქონდეს ეს ფული შეიძლება ჯანმრთელობა დაკარგოს რაღაც დაუდევრად მოიქცეს არ გაუფრთხილდეს მაგრამ იმკურნალოს და ისევ აღდგეს ჯანმრთელობა შეიძლება ცუდად მოიქცეს და მეგობარიც კი დაკარგოს. მაგრამ უთხრას რომ აპატია, ჩემი ბრალია, შემეშალა და ის მეგობრობა აღდგეს და შეიძლება იმაზე უკეთესადაც კი აღდგეს, ვიდრე მანამდე იყო. მაგრამ აი დაკარგული დრო არასოდეს არ დაბრუნდება და ეხლა გაგიკვირდებათ ერთ ისეთ რაღაცას გეტყვით რომ აი წრიჭინა ჩვენთან ყველასთან მოდის. მარტო პატარებთან კი არა. პრობლემთანაც და მოხუცებთანაც. და კვირაში ერთხელ კი არა, ყოველ დღე მოდის. და ჩვენ ძალიან ბევრ დროს გვაკარგვინებს. დაო მეგობარო. როგორ? 27 მარტი რაო? 27 მარტი დაბრუნდება. 27 მარტი კი დაბრუნდება, მაგრამ 2023 წლის 27 მარტი არ დაბრუნდება. ეგ სხვა წელი იქნება. ისე რომ ის კი დაბრუნდება, მაგრამ უკვე სხვანაირი დაბრუნდება.
ისეთი აღარ და ამიტომ ამბობ შეო მეგობარო გაუფრთხილდეთ იმ დროს ეს ტრიჩინა ყველას გული ჯიბეში ან სადმე სხვაგან გვიდევს ხოლმე ესე იგი მოდის ეხა ნახეთ რა ხდება აი ნახეთ ერთი რამე მინდა გითხრა აი რაც აქ ეხლა თუ რამე კარგი თქმულა აი საკვირაო სკოლაზე ან რაღაც მოფიქრებულა იცი როდის როდესაც მე ზივართო ფიქრო აი რაღაცას ვაკეთებ და ვფიქრო ეს მითრაში ასაკი იქნებ ღმერთმა რაღაცა უნდა გითხრას აი აზრი მოგაწოდოს მაგრამ ჩვენ ღმერთს არ უტოვებთ იმის დროს რომ გითხრას აი როდის არ უტოვებთ იცი მაგალითად ადრე ადამიანი ურმით დადიოდა დღეს ხო მანქანებია და უშოთ სამსახურში გინდა რომ 10 წუთში მიხვა ურემით რომ მისულიყავი სადმე შეიძლება ერთი დღე გჭირდება ერთი ქალაქი და მეორე ქალაქში რომ ჩახვდე ეხლა ერთ საათში ჩახვა და ადამიანი ახლა თქვენ როგორ ფიქრობთ ურემზე რომ იძდა აი ცხენზე იძდა რაღაცა და მიდიოდა რასაკეთებდა ან ლოცულობდა ან ფიქრობდა სხვა არ არსებობს ან ლოცულობდა ან ფიქრობდა დღეს ცხენზე აღარავინ აღარ აზის იმის საშიშროება არ არის რომ გადმოვარდეს ზის სამარშრუტო ტაქსი თუ ავტობუსი თუ სხვა და რა უჭირავს ყველასთან ძღოლიანად ხო გეუბნე დღოსაც უჭირავს აბა დააკვირდი ძღოლებს თუ არ უჭირავს ტელეფონი სალიხელით ამას იძებენ სალიხელით საჭეს მართავ და ეხლა ნახეთ კიდევ მეორე დაუშვათ ადამ ილია ჭავჭავაძე რას ამბობს ყოველ დღესა შენს თავს კითხე აბა მე დღეს ვის რა ვარგეო მაგრამ ჩვენ როდის გკითხოთ შენს თავს რო დავწვევით ის პატარა ბავშვმა რო იცის ახალი ნაყიდი ნივთი რო აქვს და რო უნდა დააძინოს იმასთან ერთად რო იძინებს და ეგრე აძინებს პატარიდან დაწყებული მოხუცამდე ყველა ტელეფონს აძინებს ან ტელეფონი აძინებს. ეგ არის, ეგ სამწუხარო რეალობაა და ეგ არის ის ციკვი, ციკვი კი არის ტრიჩინა, რომელიც ჩვენ ყველა ძალიან ბევრ დროს გვართმევს. მე ვამბობ, ჩვენ დრო არა გვაქვს ლოცვისა, დრო არა გვაქვს სახარების კითხვისა, დრო არა გვაქვს ერთმანეთთან მისვლისა. როგორ არა გვაქვს დრო 4 საათი რო ტელეფონში ზიხარ ადამიანი? გადადე და 4 საათი რომ ნათესავი მოინახულო მეგობართან მიხვიდე რა იქნება